საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანია და ეკონომიკის მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი საავტომობილო გზების დეპარტამენტისა და მუნიციპალური განვითარების ფონდის ხელმძღვანელებთან ერთად ლუქსემბურგში აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების ტრანსპორტის მინისტრების შეხვედრაში მიიღებენ მონაწილეობას. მინისტერიელი ევროკომისიისა და ლიტვის, როგორც ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის ორგანიზებით იმართება მინისტერიელის ფარგლებში განიხილავენ აღმოსავლეთ პარტნიორობის სატრანსპორტო სფეროში თანამშრომლობის განვითარების პერსპექტივებს. მინისტერიალზე დაგეგმილია დავით ნარმანიას სიტყვით გამოსვლაც, რომელიც საქართველოში მიმდინარე იმ მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ისაუბრებს, რომელიც ევროკავშირის განსაკუთრებულ ინტერესს წარმოადგენს. ჩვენი გამოდგენილი ხდება მოხსენება აღმოსავლეთ-დასავლეთის ჩხაროსნული ავტომაგისტრალის S-60-ის განვითარებასთან დაკავშირებულ საკითხებზე, რომელ წელს რა მიმართულებით ვაპირებთ მშენებლობებს. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანი შანსი გვაქვს იმისა, რომ დამატებით მოლაპარაკებები დავიწყოთ ჩვენ ევროპის საინვესტიციო ბანკთან.